ესე იგი იმ სომხურ სოფლამდე რა კარგი გზა იყო, ასფალტი იყო დაგებული და ამ ვერხვიანამდე კიდე ქართული სოფელია, ხო, ვერხვიანი და რა გაუბედურებული გზა არის ეს რა არის? ვინც ასეთ რაღაცას აკეთებს, ხო უნდა მოიყვანო და აი აქ დამარხო, აი. აქ უნდა ჩაასაფლაო. ნისლში ჩაფრული მთები. რა გაჩნდა? დასახელი, გვარი დასახელი. აბა, ოლიხრონ ბოზოვი. აბა ვანახე. ესე იგი ქართულმა საქართველოში არ უნდა იცხოვროს? ხო გითხარი. და სომეხმა უნდა იცხოვროს და ყველაზე ცუდად საქართველოში ქართველი ცხოვრობს. რა გიჭირთ ამ სოფელში რა პრობლემები დავიწყოთ იქიდან რომ რა გვილხინს. არაფერი არ გვილხინს, არაფერი არ არის და რა გვიჭერს უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 10 აპრილი და ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, რაც გამოწვეული იყო ტექნიკური კონკრეტული მიზეზების გამო, კვლავ გამოვედით ჩვენს ექსპედიციაში და დღეს მივდივართ ერთ-ერთ ძალიან მაგარ სოფელში. ეს არის სოფელი, იცით ალბათ, აი განსაკუთრებით კახელებს გეცოდინებათ. კაკაბეცა და ყანდაურას შორის არის სოფელი ვერხვიანი. საკმაოდ ისეთი განვითარებული სოფელია, 500-მდე კაცი ცხოვრობს, გზის პირზეა, ყველანაირი კომუნიკაცია შედის. ქვია სოფელს ვერხვიანი, მაგრამ მაგ სოფელში არ მივდივართ მეორე ვერხვიანიც არის, რომელსაც 2019 წლამდე ერქვა სოფელი ულიანოვკა. ულიანოვკა ერქვა და ეს სოფელი მდებარეობს ზედ საქართველოს სომხეთის საზღვართან დაახლოებით კილომეტრი, 2 კილომეტრი იქნება მაქსიმუმ, მეტი არა. 2014 წელს ჩატარდა მე როგორც მივხვდი ბოლო საქართველოს მოსახლეობის აღწერა და ამ აღწერის შესაბამისად სოფელ ულიანოვკაში დაფიქსირდა 4 კაცი. 2014 წელს. სოფელი მდებარეობს ზღვის დონიდან 900 მეტრზე, რაც ყველაზე საინტერესოა ის ფაქტი, რომ სოფელი არის ქართული, ასეა ყოველ შემთხვევაში ინტერნეტ სივრცეში მოხსენიებული, მაგრამ გარშემო სომხური სოფლებია და მაგიტომ აინტერესებს მივიდეთ სოფელ ულიანოვკაში, ანუ დღესდღეობით სოფელი ვერხვიანა, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს კიდევ ასეთი გამიჩნდა, ასეთი კითხვა. სოფელი ვერხვიანი კახეთში არის უკვე. 2019 წელს სოფელ ულიანოვკას ისევ დაარქვეს იმ სოფლის სახელი, რომელიც უკვე არსებობს საქართველოში, ვერხვიანი. ხო არ შეიძლებოდა მოიფიქრებინთ რამე სხვა სახელი და დაერქვათ ისეთი სახელი, რომელიც ჯერ არც ერთ სოფელს არ აქვს, მაგრამ არა, კახეთში ერთი ვერხვიანია, ეს არის მეორე ვერხვიანი. ეს ჩემთვის გაუგებარი ეგეთი სოფლები ერთი სახელით ძალიან ბევრია საქართველოში. და დღეს გვინდა მივიდეთ, ვნახოთ ეს ვერხვია სიტუაციაა სოფელ ვერხვიანში, სომხეთის საზღვართან. სოფელი მდებარეობს მარნეულის რაიონს ეკუთვნის. მარნეულიდან არის 65 კილომეტრი, სადახლო უნდა გავიაროთ და სადახლოდან ადრე რკინიგზაც იყო, ეხლა არ ვიცი რკინიგზა მუშაობს თუ არა და სადახლოდან 25 კილომეტრი იყო სოფელ ვერხვიანამდე. და ბოლოს მინდა დავამატო, დღეს 10 აპრილია, დღეს არის ბაბუს დაბადების დღე. ბაბუს მინდა უსურვო ხანგრძლივი ცხოვრება, ჯანმრთელობა, რაც თავარია, ჩვენთან ერთად დადის დღესაც და ღმერთმა ჯანი მისცეს და ბაბუს დამადობით კიდე ყველა ადამიანს, ვინც 10 აპრილს არის დაბადებული, ყველას გილოცავთ მეგობრებო დაბადების დღეს. ამდენი ხანია მანქანა არ შეხვედრია, მაგრამ გზა მაინც კარგია. კარგია, ხო, ეს ძალიან ახალი გაკეთებული გზა არის, მშვენიერი გზა არის. სადახლოდან მოდის მოასფალტებული გზა და როგორ მინდორველებია, ხედავ, დამუშავებული. ხეხილის ბაღები. აქეთ ეხლა სომხეთის საზღვარი არის მარცხენა მხარეს, მაგრამ ჩვენ აზერბაიჯანული სოფლები გამოვიარეთ ძირითადად. ახ კერპს უნდა გავწვდეთ ხო ჩვენ და მე არის გადასახლება. მანამდეა ხო სადღაც ჩასახლება. აი ხა უახლოვდებით საქართველოს სომხეთს შორის საზღვართან არის აი ეს ბოლო სოფელი. სოფელს ქვია ახკერპი. სომხური სოფელი იქნება, ალბათ ისეთი სახელი აქვს. სომხეთისკენ მიმავალი გზა. დიდი სოფელია. ნაკვეთები არის მშვენივრად ეგერ დამუშავებული მინდვრები, ამზადებული დასათესად. ხალხი შრომობს.
აი მივახლოვდით სოფელ ახკერპის. ეს არის უეჭველი სომხური სოფელი. სახელიც ისეთი აქვს, სომხეთის საზღვართან არის და ალბათ სომხები ცხოვრობენ. მართალია საქართველოს ტერიტორია, მაგრამ ასეთი სოფლები ბევრია. სომხური და აზერბაიჯანული. ვერხვიანი, აი, ესო. მივედით ვერხვიანის გადასახოდთან. კი, მივდივართ ახლა სოფელ ვერხვიანში, რომელსაც ადრე ერქვა ულიანოვკა. ეხლა ამოვედით მეგობრებო, ჩვენ ვართ სოფელ ახკერპში, ეს არის საქართველოს სომხეთს შორის ბოლო სოფელია, სომხეთის საზღვარზე და მე მინდა გავჩვენოთ ახლა ეს სოფელი როგორი სოფელი, სომხური სოფელია, სუფთა სომხები ცხოვრობენ. აგერ ჩანს კიდევაც ჩემს უკან, ეს არის კარგად განვითარებული დიდი სოფელია, სოფლის თავში ვართ ახლა, აქ მთავრდება სოფელი ახკერპი. აგერ სოფლის სახლებია, ხალხი შრომობს, აშენებს რაღაცებს, ახლა სასაფლაოებია. სულ სომხურად არის ყველაფერი. უშველებელი ძალიან დიდი სოფელია, სომხური სოფელი საქართველოს სომხეთს შორის საზღვარზე. ბოლო სოფელი. ესეც სოფელი ახკერპის ეს არის საჯარო სკოლა. ეს არის ძველი საჯარო სკოლა სოფელში და ეგერ აქეთ ახალს აშენებენ კიდე რამხელა სკოლას. ანუ ეს იმის ნიშანია, რომ სოფელი განვითარებულია, ხალხი ცხოვრობს მშვენივრად, სოფლის მეურნეობით არიან დაკავებულები და ახალ სკოლასაც უშონებენ. სომხეთის საზღვარზე, საქართველოს ტერიტორიაზე, ბოლო სოფელი. სოფელი ვერხვიანისკენ მივდივართ, ეხლა მეგობრებო, ძალიან მაგარი ბუნება არის, არაჩვეულებრივი სანახაობა, მდელოები, ტყეები და ერთ ადგილს მივახლოვდით, რომელიც უნდა გადავიღო და გავჩვენოთ. არა და აქეთ რა მაგარი ადგილებია, აი მშვენიერი ბუნებაა, ხო? ძალიან ლამაზი ხედებია, ეგერ მინდვრები არის, საბალახოები არის, სოფელი ვერხვიანი ასე პირდაპირ და მარჯვნივ ჩასახვევი არის. და აქეთ აი ესეთი სიტუაცია. აი ვინც ამას აკეთებს ასეთ რაღაცას, ეხა ენის წვერზე მადგას ძალიან ცუდი სიტყვები და ძალიან ცუდი გრძნობები მაქვს რა, მაგრამ ვინც ასეთ რაღაცას აკეთებს, ხო უნდა მოიყვანო და აი აქ დამარხო, აი. აქ უნდა ჩაასაფლაო. ეს ხო ბუნების განადგურებაა. ეს პარკები და ცელოფნები და პლასმასები და ეს რკინის ყუთები. ეს ხო სამუდამოდ აქ ეყრება, ხო რატო ყრი, რატო საქონელი ღორი თუ არა ხარ, რატო ყრი? ღორებს რას ვერჩი კიდე ღორებს. ეს ვინც გააკეთა არ ვიცი, არა ადამიანი უნდა იყო და ვიღაც ვინ დაალაგებს ამას? არავინ. მივდივართ სოფელი ვერხვიანისკენ. სრიალით. თან წვიმა მოდის, თან ტალახია. დინარეს მივუყვებით, ეს არის მდინარე ბოლნისწყალი და ჩადის მერე რამდენარეს ჩადის ბაბუ? დინარე ფოლად მაშავერაში. მაშავერეს შენაკადია, კაი დიდი ადიდებული არის წვიმებისგან და თოვლისგან. ესე იგი იმ სომხურ სოფლამდე რა კარგი გზა იყო, ასფალტი იყო დაგებული და ეს ვერხვიანი არის ქართული სოფელი. ამ ვერხვიანამდე კიდე ქართული სოფელია, ხო, ვერხვიანი და რა გაუბედურებული გზა არის ეს რა არის? არ შეიძლება აქაც რო გააკეთონ გზა? რა ხან ქართულია, მაგით რა გაკეთებ, ხო? არ ვიცი მე მიზეზით მაგის რატო არ აკეთებენ. კი, იმაშია, ტყეშია რა. ვერხვიანში შემოვედით, ჯვარი.
ვერხვიანი, ნახე რა კარგი ლამაზების გაუკეთებიათ. სოფელი ვერხვიანი. აქედან იწყება ალბათ უკვე სოფელი. აბა ეხლა უყურე, ესეთი გზა უნდა იყოს სოფლამდე, ჰა. ვიღებ ხო? ტოტები კი მოუჭრიათ რა გინდა. ტოტები რომ მოუჭრია ხო, ეხლა ტოტებში ხო ვერ გაივლის მანქანა, მაგრამ გზა რას გავს? ვა, აგე სოფლის მოსახლე შეგხვდა გზაში. თან პაპიროს ეწევა. ბესარიონი ყოფილა. ამდენი შეშა. ბოლო მივახლოვდით სოფელ ვერხვიანს. ანუ ეს სოფელი რატო ავირჩიეთ? იმიტომ რომ ყველა სომხური სოფლებია, ერთადერთი სოფელია ქართული. გარშემო არის ხო, სულ სომხური სოფლებია რა. აუ ეს რამხელა სახლებია, ნახე, ძველი და დანგრეული სახლი. აქ რა წერია? თამარის ხიდი, ნახე მარჯვენა მხარეს. თამარის სოფელი პოლოდაო. 6 კილომეტრი. თამარის ხიდამდე არის 6 კილომეტრი. სოფელი პოლოდაური 14 კილომეტრი. პოლადაურამდე არის 14 კილომეტრი. მაიცა მარჯვნივ რატო იყო ის არ? იქიდან არის ალბათ. როგორ მარჯვნივ? აუ ნახე ბიჭო, რა მაგარი სოფელი, ქართული სოფელი იყო, რამხელა სახლებია და კაცი შვილი არ ჭაჭანებს ამ სოფელში. დანგრეული სახლებია, ჯერჯერობით რაც ჩანს. რა აქ არის, აი შეშა უწყვია, ტყობა შეიძლება აქ ცხოვრობს კიდევაც. არის გამორიცხული. მანქანითაც არის ანასხველი. მაგრამ აი შეადარე ეხლა. აი ეს ბოლო სომხური სოფელი და აი ეს ქართული სოფელი, აბა. აქ ერთი ორი მოსახლე შეიძლება, ეს არის იმენა უპატრონო სოფელი. რავი, სად არის აბა ორი სოფელი? ჯერჯერობით რაც მოვდივართ მოსახლე არ შემხვედრია, მაგრამ აქ ხდება მარტო ისა. აი ეს არის დაანგრეული სახლები. აი აქ როგორ უნდა იცხოვრო, აი არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია. აი ზევით, ბიჭო. აი აქ კიდე სულა სახლი. აქ არა, ბაბუ, შორია, აქ რა მინდა, კაცო, აქ ნანგრევებში სახლი რა თქმინდა. დავაკეთოთ ბოლნისიდან გზა 14 კილომეტრია მეტია. მეგონი გადახარ მანქანა. ბიჭო, იქეთ რატო იყო სტრელკა ვერ გავიგე. ესან გადიშთა. აი აქაც არის კიდე რაღაცა წარწერა, აბა წავიკითხოთ. ახდება ერთი აქა. შემოვედით მეგობრებო სოფელ ვერხვიანში. ეს სოფელი არის სომხეთის საზღვართან დაახლოებით 3-4 კილომეტრი იქნება მაქსიმუმ, მეტი არ იქნება. ნუ აი როგორც ყველა ასეთი სოფელი არაჩვეულებრივი ადგილია ბუნებაში, ტყეში ჩაფლული, ძალიან მაგარი ბუნება არის, ჰაერის სუფთა. მაგრამ ამ ეს აქეთ მხარეს არის ერთადერთი ქართული სოფელი. აქამდე იყო რამოდენიმე სოფელი. კერპი, მანამდე კიდე გამოვიარეთ 3-4 სოფელი. ზოგი სომხურია, ზოგი აზერბაიჯანული სოფლები. ეს არის ერთადერთი აქეთ მხარეს ქართული სოფელი და მინდა გაჩვენოთ ახლა აი როგორ მდგომარეობაშია ქართული ერთი სოფელი აქეთ მხარეს. ეს არის მარნეულის რაიონს ეკუთვნის სოფელი ვერხვიანი, მაგრამ აქედან გადასასვლელი არის ბოლნისისკენ, სოფელ ფოლადაურში. ორხევის წმინდა გრიგოლ ხანძთელის მონასტერი არის, შაშან ვართ ჩვენ ამყოფები მაგ მონასტერში გადაღებული მაქვს ჩემი YouTube გვერდზე შეგიძლიათ იხილოთ. ხო და აქედან გზა ხა ინტერნეტ გაფუჭებულია ამ სოფლიდან. ჩახერგილები არის წვიმისგან, თოვლისგან, დიდი ხრამებია, გვითხრეს ჩვენ და აქედან ვეღარ გადავალთ რა, მაგრამ ფიზიკური გზა არის. ეგ გზა რო გაკეთდეს, აქედან მშვენიერი გზა არის, იქიდან ბოლნისამდე ჩასასვლელი ამ სოფლიდან. მოდით ახლა დავათვალიერთ სოფელი ვერხვიანი. ეს არის სოფლის ბოლო ფაქტიურად, მანქანა იქით გავაჩერე, ეხლა ბესო დაატრიალებს მანქანას და გვინდა რომ გამოუყვეთ. ბესო მეძახის.
რა ხდება მანდ? დავიდეთ აბა ერთი რაღაცა კაი რაღაცეები ნახა. სოფლის ბოლოში გამოვედით და სტანდარტულად მინდოდა სოფლის ბოლოდან გამევლო ამ სოფელში და რა დამეღო სახლები როგორი სახლებია. აქ ახალი აშენებული სახლი ჯერ შემხოდრია, ძველი სახლებია და 95% არის დანგრეული და რავი, სახურავები რო არ უარგათ და მიტოვებულია, მაგრამ ერთი სახლიდან დავინახე ბოლი ამოდიოდა, იქით ხარეს. მე იქითაც მივალთ. აბა ნახოთ ერთი ბესომ რა ნახა. ხო, აქეთ ყოფილა შორია 7 კილომეტრია ვაის სოფლის ტაძარი და ბინაძორის ქართული ეკლესია 33 კილომეტრი. აქეთ არის კიდე რაღაცა ეკლესიაო, ბესომ ნახა Google Maps-ზე. ნახოთ. ეს არის მდინარე მაშავერას ერთ-ერთი შენაკადი. სოფელი მდებარეობს ბოლნისწყლის ხეობაში. ეს არის ხეობა და ზევიდან ჩამოედინება ბოლნისწყალი და უერთდება ეს მდინარე პატარა ღელე. თოვლის გამდნარი მდინარე. აქეთ ძველი სახლია, რომელშიც უკვე არავინ აღარ ცხოვრობს და ავიდეთ ახლა ჩვენ პატარა ეკლესიის ნანგრევები ჩანს და ვნახოთ ის. მაგას არ გეუნები, რამხელა სოფელი არის, ბესო. დიდი ქართული სოფელი იყო ეს. $2014 წელს ჩატარდა საქართველოში მოსახლეობის აღწერა ბოლო და მაშინ აღრიცხეს ამ სოფელში ცხოვრობდა 4 ადამიანი და ეხლა არავინ აღარ ცხოვრობს მე მგონი. როგორ არის დაპაუზებულია თითქოს ისტორიულად. გაჩერებულია სიცოცხლე. რამდენად სამწუხაროც არ უნდა იყოს, მაგრამ ფაქტი ეგეთია. რამდენი სახლია. ესეც კიდე რამხელა. აბა ერთი მინდა შევიხედო ამ სახლში. ეს პირველი დაბალჭერიანი სართული. აქაც დაბალი ჭერი იყო და წინიდან არის ალბათ. აქეთ არის ხო? აქეთ იყო ასასვლელი მეორე სართულზე და აქ არის სოფლის პატარა სასაფლაო. და თავისი პატარა ვერხვიანის ეკლესიით. შემთხვევით შემოვედი, ბესო, აქ მე სახლი უნდა მენახა. ეს არის ბოლო სახლი სოფელ ვერხვიანში. ეხლა მაინტერესებს გვარები. თუ წავიკითხეთ. ეს რა ძველი დასაფლაო. გვარები არა ჩანს. აქ საერთოდ ბალახი ამოსული. ბესო, აბა თუ წაიკითხავ აქ, No. 1800-იო? არა, 1900-1980. ეს ვიღაც ანტუროვი არის ეს ბეძიაშვილი. ბეძიაშვილი? ნუ ქართული სოფელი იყო რა.
ანტუროვი ალბათ ისა ოსები წერია. ოსები ხო ყველგან ცხოვრობდნენ მაინც მთაში. ხო, ქართული სოფელია რა. აქეთაც არის, აგე. შეიძლება აქ ამოვიკითხო და ეს არის ძველი ეკლესიის აგრევები. ეს რა არის შემორჩენილი ეკლესიისგან. მაშინ როცა სოფელი აქ სოფლობდა ეკლესიობდა. მაგრამ სოფელი დაცარიელ და ეკლესიაც განადგურდა. გუმბათი საერთოდ აღარ აქვს. სოფელ ვერხვიანში ქართველებთან ერთად ცხოვრობდნენ მაგდალასოვები. 95 წელს გარდაიცვალა. მაგდალასოვია, არ არის სომეხი როგორ არის? მაგდალასოვია, ქართველია. ოსი მგონია მე. აქაც მაგდალასოვია. აქაც მაგდალასოვი. ესეც პატარა გოგონა მაგდალასოვი. 4 წლის. მოკლედ სოფელი 90-იან წლებში როგორც მივხვდი მე მის მერე აქ არავის აღარ უცხოვრია. ეს არის იქით კიდე ნაწილია სასაფლაოსი. სოფლის პატარა სასაფლაოსი. აბა იქაც მივიდეთ. ძალიან მაგარ ბუნებაშია სოფელი. ვერხვიანი. ნახეთ. როგორი მდელოებია, მინდვრები. ტყე, ბუნება, მთები, აქეთ მთებია. ნისლში ჩაფრული მთები. რა გაჩნდა? დასახელი, გვარი დასახელი. აბა, ოლიხრონ ბოზოვი. აბა მანახე. მაგერ არის. ოლიხრონ ბოზოვი. მეგობრებო, მე მგონი თუ არ მეშლება ოსური გვარები უნდა იყოს რა და თუ მეშლება შემისწორეთ. ყოველ შემთხვევაში მე მგონი სომხურ გვარებს არ აგავს. ბოზოვ 78 წელს გარდაიცვალა. აქაც ბოზოვები არიან. ერთი სიტყვით ეს არის სოფლის ბოლო, სოფელი ვერხვიანის და ეხლა ჩავყვებით ჩვენ ქვევით და დავათვალიერებ, მინდა გადავიღო სოფელში რა ხდება რა. ერთ სახში ეზოში მინდა რომ შევიდე ერთი დავათვალიერო. ეს ბოსელი იყო ქვევითაც. აქეთ მე რამხელა სახლი იყო. 1, 2, 3 ოთახი. დიდი ეზო. დენი იყო, დენის კაბელები, დენი აღარ არის სავარაუდოდ აქ. ტალავერი ქონდა ადამიანს, ვაზი ქონდა გაშვებული. ძალიან საინტერესოა ეს. ამხელა სოფელია, საკმაოდ დიდი სოფელია და ყველა სახლი არის მიტოვებული. რა მაგარი სახლი იყო ეს. იატაკი ჩამტროეული. და აი ძირითადად ესეთი სახლებია, დიდი. დენი არ არის შემოყანილი. აპირებდნენ დენის გაკეთებას, აი. აპირებდნენ, მაგრამ არ დასწავლდათ. რაღაცა მიზეზის გამო სოფელი დაიცალა.
დარჩა სოფელი მოჩვენება. ეს სულ ყველა სახლი აქედან რასაც ხედავთ, მეგობრებო, ნახეთ რამდენი სულ ყველა არის მიტოვებული სახლი. არავინ არ ცხოვრობს აი ამ სოფელში, ამ სახლებში. და რამხელა სოფელი იყო. ჩავიაროთ, ეხა ეს სოფლის ბოლოა, მინდა რომ ჩავიარო და სოფელში სხვა სახლებიც ვნახოთ, იქნებ ვინმე შეხვდეს. შემორჩენილი ადგილობრივი ადამიანი, რომელიც არ გაიქცა და დღემდე აქ ცხოვრობს. ბაბულიკა რას აკეთებს? ხიდს აშენებს, მე მგონი ახალს. ბაბუ, რა ნახე, ბაბუ? ხო. მოიტა მე გავიარო და მე გააგზელე შენ ხიდის შერემონტება. ხო, მაგრამ თამარის ხიდისკენ რომელი გზით უნდა წავიდეთ? იქ ხო გითხეს შეიძლება არი ვარგოსო გზამო, სადა ვარ ჩვენ? თამარის ხიდი, ჩვენ აქ ვარ. ხო, ამ გზას უნდა გავუყვეთ რა ბიჭო, თამარის ხიდი, კაკრას და მე ჩადიხარ ბოლნიში, აი ფოლადაური სოფელი. просто ეგ საფესტივალოა და მანქანი თავი. არის დანდები. მე ჩხეტიანი. ქართული აფხაზეთიდან ვარ. ქართული სოფელია, ხო? ქართული სოფელია და ახლა როგორ აიცი, ახლა სალაპარაკო ახლა მანანას უნდა დავდახოთ ჩვენ. მანანა მოგეცესად ლაპარაკობს. აბა თქვენც მოგიყევით, აბა რაც იცით ამ სოფლის შესახებ მოგვიყევით. რას ვიტყვით იცი? უკვე მერვე წელია აქ ვარ. მე ტოლვილი ვარ. და არც გაფორმებას ვიკეთებენ, არც არაფრის ყურადღება არ აქვს. არც შუქი გვაქვს, არც წყალი. წყალი ახლა მაინდა-მაინც ჩავდივართ და ამოგვაქვს. მერე და არც გზა. და ყურადღება რომ მოგვაქციონო, თუ არა და გადმოდიან აქ და საზღვარი იქნება გადმოიყვანებენ აქამდე. აქ წყალი რო ჩამოდის. და იმიტომ ვიცავთ, მაგრამ ბებრები ვარ ჩვენ 91 წლისა ვარ მე. და აგერ ეს კაციც ჩემზე უფროსი აკიდევ, მაგრამ ახლა ჩავიდა რაღაცა ვადი იყო და რამდენი ადამიანი ცხოვრობს აქ? 12-მდე ვგროვდებით. თუ მოგვეხმარებით, სულ ყველა უნდა მოგვეხმაროთ, თუ გვინდა ქართველობა. პირდებიან ენით კი, მაგრამ საქმით ჯერ არაფერი არაა გაკეთებული და მეორე და ძალიან ისა თუ არა ცუდი სოფელი. სოფლის წესით, ესე იგი აქ მოდის ყველაფერი. თუ იმუშავე მოგივა, თუ არ იმუშავე ერთად ვერ გააკეთებ ვერაფერს. ისე თუ მოგვეხმარებით, აქ ჩასახლდება ხალხი და ყველაფერი უნდა იყოს აქაც და ჩვენ ახლა მე მანანას იმიტომ მე და მანანამ გადავწყვიტეთ, მე ვთხარი დავამყვნოთ ყველგან ხილი რომ მოდიხარ ხო უნდა ეტყობოდეს ადამიანის ნამყოფი კაი ხილი და დავამყვნოთ სამყლობის პანტაბაშლის სავსეა ის მაჟოლას ეძახიან თუ რა და ხალხი რომ მოვა გავხარდება აქ კაცის ნამყოფია თუ არა და ახლა თუ ჩვენ მივატოვეთ თუ არ მოგვაქცევენ ყურადღებას მერე ეს დაკარგულია იცოდეთ იმიტომ რომ უკვე მერვე წელია მეც მომწყინდა მოხუცებული ვარ 8 წელი ესე იგი თხოვთ ამ ხელისუფლებას ყურადღება მოგაქციო და არავინ არაფერს არ აკეთებს ხო? არაფერი არ არის ჯერჯერობით გაკეთებულია ეს უკვე 20 წელი არის თვითონ იყო მარტო ხო მაგრამ აი სოფელში ხა დენი რო არა გზა რო არა და წყალი რო არა ადამიანმა როგორ უნდა იცხოვროს ასეთ სოფელში ასეთ პირობებში კი არა ისა და რატომ ისო აგერ ჩემი სახლის პატრონი მოვიდა ჰამლეტი ქვია სტავროპოლში ცხოვრობს და გავუხარდა კაცო იცხოვრებო ღმერთმა გაგიმარჯოსო კაი კაცი ყოფილა ღმერთმა გაუმარჯოს და იმ სახლში ვარ მე შენ ვერავინ ვერ გაგრეკავსო ჩემ სახლიდან
ოდა რა ვიცი ახლა არ უნდათ ბევრს რომ ახლა აქ კერპის რო ცხოვრობენ სომხები ისინი ხმარობენ თლიანად ამ ვაშლია თუ რაღაცა მინდვრებია ყველაფერი მიაქვთ იქ. უმრავლესობაში არიან და ოდა მერე გამოწევენ კიდევ აქამდე იმას საზღვარს გამარჯვებათ ღმერთმა გაგიმაგროთ კირილე თუ ასე ყურადღება არ მივაქციეთ ნელ-ნელა აი ეს აქვს მიზანში აგერ წყალი რო ჩამოდის ამი აქამდე შემოვლენ და მერე შეიძლება კიდევ შემოწიონ მერე ჩასახდებიან სომხებმა ხო სომხებმა ო აბა ქართველები არ აქცევენ აბა ყურადღებას. რასიზმი. კაცო ცოტა ყურადღება ხო გვინდა ჩვენ მინდა რა. გამგებელი ვინ არის რა ქართველია სომეხია. სომეხია კაცო აბა სომეხი გამგებელი რო იქნება რა. ო ესე იგი ქართულმა საქართველოში არ უნდა იცხოვროს ხო გითხარი. ოდა სომეხმა უნდა იცხოვროს და ყველაზე ცუდად საქართველოში ქართველი ცხოვრობს. ახლა მაინც მიწა ხო მაინც ჩვენია თამარ მეფეს ხიდი იქა ეკლესია იქა და იქაცა ზევითაც და მეორე ხიდი ქვევითაც თურმე ბოლნისის კედით ნაცავს ის უვარდა ვიცი ჩვენ ნაყოფი ვართ იქედან. ოდა თამარ მეფე იყო აქ და არა სომხები ო ამისი. ერთ-ერთი სომეხი გამგებელი რატომ უნდა იყოს? ო ესე იგი ქართველი არა და სომეხი უნდა იყოს გამგებელი დეპუტატი ყველა სომეხია სომეხი გამგებელი მიაქცევს ახლა ქართველებს ყურადღება. მეტი არა ჩემთან. ქართველები არ აქცევს. ყველაფერს გაგიკეთებთ ერთხელ მოვიდა ის არსენი ქვია იმ დეპუტატს ახვლერდიან იქიდან არა რა ვიცი იმას სოფელს ყველაფერს გაგიკეთებო შუბს გაგიკეთებო შეპირებით შეკვირდებიან კი. მარა დღემდე არაფერი არ გაუკეთებია ეხლა აქ ვინც არის ქართველი დარჩენილი იმისი გაგდებაც უნდა. იმიტომ ჩვენი ბრძოლა ო. მოყოლად ბრძოლობს ისა რა გვარია რა ვიცი. მაგათ თოფურია. პროგრამაში აქვს რომ აქედან ქართველები გააძევონ და დარჩენ თვითონ ტერიტორია თვითონ უნდა მიითვისონ და ის ყველაფერი. ეს უკვე გასაგებია კაცო რამე ფრად უნდა გაგვაგდონ იმას ცდილობენ ესენი თქვენს დაგჭირდებათ მაგარი ყურადღება თუ არა არ გვინდა რომ მკვლელობა მოხდეს აქ ძალიან ცუდი ამბავია მასე თუ მაგას უნდა პირველ რიგში მთავრობისგან ხელშეწყობა, მაგრამ მთავრობას ფეხებზე კიდია ეს სოფლები და რამდენი იწვალა მკაცმა, მაგრამ მაინც ეს მარნეული არ გვაქცევს ყურადღებას. მარნეულიდან რა ვიცი არ მოდიან არაბინდა. ამ სოფელში რა პრობლემები დავიწყოთ იქიდან რომ რა გვილხინს. არაფერი არ გვილხინს, არაფერი არ არის და რა გვიჭერს უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. არა დენი, არა წყალი, არა გზა, არაფერი. ვინმე მე რამეს გპირდებათ გაკეთებაზე ან დენის ან წყლის ან არავინ არაფერს არ გპირდება. არა, დაპირებით იყო დაპირებები კი. იქნება, მაგრამ გავიდა 2, 3, 4 წელი და არაფერი არ არის. ყოფილი დეპუტატიდან იყო ეს დაპირებები, მაგრამ არაფერი. სამწუხაროდ. ახალი არაფერს არ გპირდებათ, ახალი დეპუტატი. ახალი დეპუტატი ისა რა ქვია, ჯერ აქამდე მოსვლა არ უკადრებია. არც ყოფილა. არც უნახია, ვინ არის აქ, რა არის აქ, ცხოვრობს ხალხი, არ ცხოვრობს. ზოგადად ეს სოფელი აღკერპის თემია. სავარაუდოდ ჩემი აზრით გამგებელია ვალდებული მიაწოდოს თუნდაც იმ ახალ მერს რომ მაგერ სოფელია და ხალხია, მაგრამ რა ვიცი, ჩემი აზრით ვფიქრობ რომ იმათაც არ აწყობთ რომ აქ ვიღაცა იყოს მით უმეტეს ქართველები. მიზეზი რა არის მაგისი თქვენი აზრით? მიზეზი რა არის და სასაზღვრო ადგილია, აწყობთ მიწები მიითვისონ, გაფართოვდნენ. სომხები. რა თქმა უნდა. გვერდზე სომხების სოფელია და რა თქმა უნდა. მაგათ თემი არის. ანუ მაგათ ეკუთვნით რა, მაგათ იმას ეკუთვნის ეს სოფელიც, გამგებელს და რა თქმა უნდა პირველ რიგში მაგათ არ აწყობთ. თუ არავინ არ მიაქცევს ყურადღებას მაშინ ეს სოფელის დაიკარგება. კი, სასაზღვრო, განსაკუთრებით სასაზღვრო, ეხლა რამდენიმე ოჯახი ვართ, ვინც ვიბრძვით, გვიჭირავს ეს სოფელი ჯერჯერობით.
გვიწევს გვერდზე სოფლიდან, სხვა სოფლებიდან მოსულებთან ცოტა კამათი. ძალიან ადრე ბერძნები ცხოვრობდნენ აქაკი. არა, ბერძნების წინ ისინი ფრანგები. ხო, მაგრამ იმათ დიდხანს არ უცხოვრიათ, ისინი უფრო მუშაობდნენ აქ კირილეძია და როგორც მაცხოვრებლები, ბერძნები დასახლდნენ აქ. როგორი პირობებით დასახლდნენ, ეგ არ ვიცი, ეგ ისტორია არ ვიცი. მაგრამ ერთი ვიცი, რომ საქართველოს როცა გაუჭირდა დაადეს თავი, დატოვეს ყველაფერი აბსოლუტურად გამართული ყველანაირად სახლები და გაიქცნენ საქართველოდან. დაჟე მოქალაქეობაზეც კი უარი თქვეს, ერთეულებს აქვს. როდის იყო ეგ ამბავი? ეს იყო, მე მგონი ზვიადის დროს. ზვიადის დროს. ალბათ, ხო, დაახლოებით მაგ პერიოდში. და გაიქცნენ, წავიდნენ. იმის მერე, აი, ხო, ხედავთ რა მდგომარეობა, აძარცვეს, გაზიდეს, ვინ გაზიდავდა ხა თბილისიდან და სხვა იმიდან რეგიონიდან არავინ მოვიდა და ისევე აქ ვინც იცოდა. გაიტანეს, გაზიდეს, ბევრი სახლი დაშლილია, საძირკვლამდე კედლები გამოცლილი, ყველაფერი მასალა სულ გაზიდეს, რა ვიცი, მარტო მასალა კი არა, შიგნით რაც იყო, ისინიც გაუზიდიათ ყველაფერი და ვითხოვთ არა, ელემენტარულ პირობებს ვითხოვთ, ელემენტარულს, რომ იყოს სკოლა, იყოს დამატებითი წრეები, იყოს ბავშვის განვითარებისთვის. ჩვენ ასაკში ვართ, ჩვენ ყველაფერს გადავიტანთ, მაგრამ ვისაც პატარა ყავს და ბავშვი ყავს, ის ვერ გადმოვა სოფელში. მისი მომავლისთვის ვერ გადმოვა. სახელმწიფომ კიდე ამ ყველაფერზე უნდა იზრუნოს. უნდა ყველანაირად, რა ვიცი, ყველანაირად უნდა დაუდგეს მოსახლეობას გვერდში და მე პირადად სახელმწიფოს თხოვნით მიუმართავდი, რომ თუ უნდა რომ სოფელი განვითარდეს და ქვეყანა დაალაგდეს, შევთავაზებდი მოსახლეობას პირველად და უშუალოდ დახმარებას, თუნდაც იმ სახლის პირობების შექმნა სახურავია გასაკეთებელი თუ რა, ოღონდ წადით სოფელში. ერთი ძროხა იქნება, ერთი ღორი იქნება, რაღაცით დაგეხმარებით სახლს გაგირემონტებთ, ის ოღონდ წადით სოფელში. აი ესეთი რაღაცა რო იყოს შეთავაზება ხალხის მიმართ, ბევრი ვიცი რომ სოფელს ნატრობს, არა აქვს სოფელი და სოფელში უნდა სადმე იცხოვროს. სიხარულით გამოიქცევა ხალხი. და თბილისსაც ეშველება, შემსუბუქდება იქაც სიტუაცია. ძალიან დიდი მადლობა. ღმერთს მოქნას და იმედი ვიქონიოთ, რომ გამოსწორებისკენ წავა საქმე. რა ვიცი, ამას ვნატრულობ რამდენი ხანია და ძალიან მინდა რომ ეს ყველაფერი დაალაგდეს, გაკეთდეს და ხუთიანზე იყოს. ესე იგი, სოფელი ვერხვიანი მოვინახულეთ, მეგობრებო, და წამოვედით ჩვენ ახლა მარნეულის მიმართულებით, ბრუნდებით სახლში და გზად გამოვიარეთ ერთი აზერბაიჯანული სოფელი და მინდა ერთი რაღაცა გაჩვენოთ რა. აი ეს არის სოფელი წოფი, აზერბაიჯანული სოფელია. გზიდან ცენტრალური გზა მიდის მარნეულის მიმართულებით, სადახლოს მიმართულებით, ჯერჯერობით არ გამოგვივლია. ძალიან მაგარი ადგილია, იქით მთებია, აქეთ ბუნებაა მთის ფერდობზე და საინტერესო ის არის, რომ აქეთ მხარეს მთის ფერდობზე არის ძალიან ბევრი ფაცხა გაკეთებული რა. აი სოფლიდან რო გამოიხედები, რავი ჩვენ აქ გავჩერდით, ერთი აქ არის ქვევით 2, 3, 4, 5 6 აქეთაც კიდე რამდენია რა, ერთი 30 ფაცხა არის მარტო აი ამ მთის ფერდობზე გაკეთებული. ნუ ეხლა ამ იმაზე ნაგავზე და პლასმასის ბოთლები რო ყრე, იმაზე უკვე არაფერს აღარ ვიძახი. სტანდარტული ამბავია, ეს ხალხი არ ვიცი რას ფიქრობს, სადაც მოდიან იყრიან ამ ნაგავს. და ასეთი ლამაზი ფაცხებია. საქანელებით, გასართობი ადგილებით. ხო და ეგ არ ვიცი, ახლა რასთანაა დაკავშირებული, რატო ამ მთის ფერდობზე ამდენი ფაცხა. ყველა ემას რა ქვია, საგვარეულოს თავისი ფაცხა აქვს რა, სავარაუდოდ მე ეგრო ფიქრობ ამ სოფლიდან აზერბაიჯანელებს. კაი ლამაზი ფაცხებია და ლამაზი ადგილია, მაგრამ მიზეზი ამისა, რომ ერთ ადგილზე ამდენი ფაცხა ალბათ ეგ არის რა. ამოდიან ხოლმე და ზაფხულში ცხვარს დაკლავენ და დაისვენებენ ამ ლამაზ ადგილას.